ქუთაისში შერვაშიძის ქუჩაზე დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებაში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდათ. სამედიცინო აქციის ფარგლებში დევნილ ბენეფიციარებს შესაძლებლობა ქონდათ თბილისის წამყვანი კლინიკების მაღალკვალიფიციური ექიმებისაგან მიეღოთ კონსულტაცია, ჩაეტარებინათ სხვადასხვა პროფილის როგორც ამბულატორიული, ასევე ეხოსკოპიური კვლევები. დევნილ ბენეფიციარებს დანიშნულების შესაბამისად უფასო მედიკამენტებიც გადაეცათ. უფასო სამედიცინო აქცია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით და აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა, რომლის მიმდინარეობასაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრ ბესიკ კუსიტთან ერთად გაეცნო. გიორგი ჯინჭარაძის თქმით, დევნილი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა და სამედიცინო სერვისების ხელმისაწვდომობა აფხაზეთის მთავრობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია. სწორედ ამიტომ მსგავსი ტიპის უფასო სამედიცინო კვლევები მთელი საქართველოს მასშტაბით მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება. აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურად ახორციელებს სამედიცინო უფასო გამოკვლევებს კომპაქტურ ჩასახლებებში, სადაც ჩვენი დევნილები ცხოვრობენ. მე მიხარია, რომ ესე აქტიურად ხორციელდება, იმიტომ რომ პირდაპირ მიმართულია, რომ სამედიცინო სერვისები იყოს მათთვის მოქნილი. აქტიურად გავაგრძელებთ მსგავსი ღონისძიებების მხარდაჭერას, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა მადლობა გადავუხადო ყველა ექიმს, სამედიცინო პერსონალს დევნილების ჯანმრთელობაზე პროფესიონალური ზრუნვისთვის. თბილისის წამყვანი კლინიკებიდან ჩამოყვანილი გვყავს 10-მდე სხვადასხვა პროფილის მაღალკვალიფიციური ექიმი. კონსულტაციების გარდა ჩვენ დევნილებს შესაძლებლობა აქვთ ჩაიტარონ ასევე კვლევებიც და მათ ასევე გადაეცემათ უფასოდ ექიმის მიერ დანიშნული მედიკამენტები. მიმდინარე წლის განმავლობაში უკვე 800-მდე აფხაზეთიდან დევნილმა ისარგებლა აღნიშნული პროგრამით და მომავალშიც საქართველოს მასშტაბით გაგრძელდება მსგავსი აქციები. ეს ძალიან მოგვეწონა ეს იდეა, ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველა ძალიან კარგად გვექცევა და ძალიან კარგი ექიმები არიან მოსული. გამომიკვლივა ოჯახის ექიმმა და დამეხმარა და მომცა წამლები. რჩება იმედი, რომ გაგრძელდება ასეთი კარგი იდეები. ძალიან გვინდოდა ამ რეგიონში ჩაეტარებიათ უფასო გამოკვლევა, რომელიც ჩაგვიტარდა. მე სახსრები რომ მტკივა და მაგ საქმეზე ყველაფერი პასუხი მივიღე, გამოგვიკვლიეს და თუ მომავალშიაც იქნება, დიდ მადლობას ვუტყვით ამაზე.